Pourquoi il bouge pas si à ouvrir? Ça demeure du bord? Shawarma pse. Là shawarma c'est shopping c'est. Pire ça c'est mais les bonnes ouvrir donc. Chère, خورا غصه دیتی تی کلاوس تاوس ای کی تایس مغازه سنیکر هابی پکینی سترامتی زمو سنیکر سی او رمدینی پخصت سمیلی او کت شاوت مرچی پانیس پخصت سمیلا بخواری که اکت مرویچی میوا ای میگو که کامو دیا کهت سنیکر سی کیارا سنیکر هابی او کت شاوت اس مدلی را غیرس ای گا چوزت خود مدیل آری ام سواده سو پیر بشیاریز تن خال خود نخی تراوی بوی مرتین سبی میمیلو دی بودنین او کی یک زحمه گری خریز خیست قبیده و مگرسی مدلیه دقاویم سکانلیش تو خوریس بکمو دیا که درک چیز زم شیری خرخا راوری گوگو باری ساعتی آره آری دقه او اسمرت انسی بی زنمو میزو ناما سوی غیب اما سکی ده اینگا سو غیدی سال سخت سو چکب ده سال دابده بیز دقه زی او رکای او گوگوی با اماز گاوی سینجاو ده موال ایسه رایی چه دادگاه گوی با چوتن خوالا نایری مدلی شونه شه گیز لیت رد که سکر تولاشی شه مدیس کنو سازگالی مراول پیرونه با گوکس گی اشکارت بیوری داغت سامارت لیا او تکلاس گولی چا او بیدا را نایری دغی ای خورا رکین داره چوله بری دغی ای خو اخالی مردن سویت داوی تریه ده تکلاس از رفون زایی خوانیا او چامو شاور مبزی زاوی دید Hey, we get a poor, or a short mochila. خونو گه تماشه باته تاویش زیسه بیاگ پی بوکس تاپرده دنگ منی پیلات کابینه سا او تیب تلپونیش نومرز ات بیلت چوک نینده مره قویل گه دختی لات لرزه پی بوکس دن ارتی بیلت کی دگه اماده با انستاسیا پی بوکس چی رو ملیا شروع چاگه پولیو چی لاری چاوری چخه تکلاس تلپون زی چره سرتی ارز امیگیا تکلام گرزی گامه خیده تا شیطوالا دومینوس گنجه بی ده میوری چرا سمی کنترول اپ میویش رز گه داولی چخاو ایسه ایگی راسات چاولوب تکلاس دن تیکو اپ سخار جب مگر جوبی آجاخشی شما ویت آنو برکت داد که با او ماری که داده مید که اکشا تاری بگم ترم خیلی پسید صده ایک سامی توی سین مخده ها ده خیلی پسی جره را میگی هم امگونی ده تور می چه مکلاس ایلی گیورگیز ده ده سای تو ترجم شکرس بسو که اوچه بسو اسید کن خدا شش ویده اپنه و مگس ایسا که دوگر چل تقدی تنست اسیا خیل پس رو ایغب ایس چیگ نبیست هر خوم داوی قیدود ایس لامازی شاروالی شن تویست پالتو چم تویست ده شخه ده رگا که تارا და ერთი კილო შაქარი. ინგა ჩავთვის საშინელებათა ფილმი და მოდით. მოვედი, იმდენი ჩიფსი მივიყიდე მაღაზიაში, რაღაცა ახალი ჩიფსი ავა კონსულტანტმა და რას ვუყურებთ აბა? ფილმია მონაზონზე და მოიმზადით. განსაკუთრებით შენ ვაჟბადონო, საშინელსუნს რო აყენებ ხოლმე შიშისგან. ჩე მონაზონი ვინ არის? მონაზონები ეკლესიაში მსახურობენ, ომარიკო ძალიან კარგი ხალხია. დედა რა გააკეთა კაცო ამ მონაზონმა? ფაიმე ორივე ფეხი მოაჭრა საწყალკაცს. იხლენ ეხეთ ხო გონიათ რტყეში არავინ არ არის? ცდებით. ის კაცი წეხან ძაღლები რომ ისწევდნენ. უი ეხლაც მისდევი. აუ შეჭამეს ძაღლებმა. დედა ასე ძაღლს როგორ ვიყოლიებ კაცო სახლში, მაგრამ ეს ბავში მომწონს ძალიან. وین مکتوز مگه فشمکی قفش چه سخلی بولی؟ فشمکی اره ایس که ده وای می دیده میسی مگلا خالی اخو او را جا مگلا دیده میسی؟ ارو قرده؟ خویل از که ارو قرده ماری که دیده میسی تو که خوگی قرد خوگی قرد مید کی؟ او شمشینده درو گرده اوی زینو هم اغا რა იყო მარიკო მართლა კი არ მოვა კაცო ეს მონაზონი ნუ გეშინია მან კიდე დავიძინოთ კაცო ყველა მერთად ეხლა ამ აღამ ზალაში დიდი ამბავი რა უჭირს ინგა სტუდენტი გავხდი 50%-იანი გრანტია ვიღე ინგლისურ ფილოლოგიაზე რას ამბობ ანასტასია გილოცავ გოგო ვაიმე მთელ ქვეყანას უნდა გავაგებინო ეხლა 50%-იანი გრანტი რატო ვერ აიღე შეხედი რეიფს ამბობს არი ლაპარაკო შენ მოფში დღეს ზიები ბუმწირს
გინაცვალოს ბებომ ასეც ვიცოდი. ასლარს გიგზავნი. საიდან გაიგო ამან? არ იცოდე მაინც გოგო ბებია შენის ამბავი. ლელა ჩავირიცხეთ გოგო, ჩავირიცხეთ. რა ჩავირიცხეთ, ჩავირიცხეთ გოგო. გავგიჟდები, კიკო ჩემთან მოხდა ზუსტად ინგლისურ ფილოლოგიაზე. პროსტა განდი ვირა იღოდეთ ეხავს. ხომ არა ვაღიაროთ ახლა ანასტასია როეგ ბავშვი არ მეცადინეობდა კაცო ისე შე რომ მოიწადინე წელს. დალი როგორ ახარ დალი? რა ვიცი აბა ვარ ჩვენ გოგო ასე უნდა დაკარგვა როდის ვილაპარაკეთ ბოლოს 13 წელია გასული მე მგონი. რა ვიცი აბა ვარ რა ჩემი გოგო ჩაირიცხა დღეს უმაღლესში გრანტით. ხო. დალი ვინ არის საერთოდ? თიკო რა შევიღებ მოლოცვი? გოგო ნათლია ჩემაც კი მომილოცა. ვაფშე არ ვიცოდი ნათლია თუ მყავდა. ანასტასია, ცალკმელან უნდა ყვირი ზედან, რაკინა შენმა ჯამოჯა. რა უთხრა? ასე უთხრა, ჩემ და 50-იანი გრანტი და ორი თირკმელი აქო. მართლა მიდი, ეგარ უთხრა ეხლა. დედა, რაღაცა ვერა ვარ გოგო, კარგად მე მგონი. გული ამიჩქარდა და წნევამაც ამიწია მე მგონი რა. გამარჯობა, 12 გისმენთ, რით დაგეხმაროთ? გამარჯობა, სასწრაფო რომ გამომიგზავნოთ თუ შეგიძლიათ რა. გდანში ვცხოვრობთ ჩვენ. რა ვიცი, აი გული ამიფრიალდა რაღაცნაირად და წნევამაც ამიწია მე მგონი. ხო, ჩემი გოგო ჩაირიცხა უნივერსიტეტში, უმაღლესში, 50%-იანი გრანტით. ხო. ანასტასიამ ლამის გამგუდა. პირი გაღო, ბატიბუტი მესროლა და ყელში მქონდა გაჭედილი. ხო. ჯანყურადღებიანი დედა აინგა, სერთოდ არ აიგნორებს ბაურს. ახლა ფეხზე არ წამოვდგე თორე, შენამდვილად არ დარჩები დაიგნორებული ქალბატონო. ო, ჯეროდის მივათ ნოვატორში რობოტებზე, რო ავაწყო და ანასტასია ითრიოს თმებით. მაგისმებს თუ კიდე ეგუნდა. მივალ თომარი გვაგერ დღე-დღეზე რაღა დარჩა. აი მე, რა მტერია კაცო აქ. ომარიკო ერთი კაი პილასოსი უნდა ამიწყო რობოტიკაზე რო შეხვალ. პილასოსი კი არა კინდერის სათამაშო ვერ აწყო გუშინ ელემენტარული. 6-დან დაბავშვებზე როა გათვლილი. დედა მართლა რა არის, ომარიკო გებლუკება ეხელები. აუ რა კიდა? შენ რა გატეხე გუშინ ანასტასიას ყვითელი ჭიქა? ჩემი ყვითელი ჭიქა გატეხე ინგა? იმით ვერ ვიპოვე დღეს. ხო რა იყო ახლა დიდი ამბავი? ყველა შეიძლება რომ დაემართოს ეგეთი რაღაცა და უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს. შენ რა გაგეტეხა ჩემი ლურჯი ჭიქა? გაპატიებდი მე. მე რო რობოტს მოვიწან სახში იმასაც გამიტეხავთ თქვენ. ინგა შენი ჭიქა გამიტეხა შემთხვევით, ლურჯი და უნდა მაპატიო. კი, გაპატიებ, როგორ არა. მანდიყავი ანასტასია, საპატიებლად მოვდივარ. ვიყვირო და დილით. мама შენი, ვინ იქნებოდა ვერ გავიგე მე ვიყავი, საგდლების სიას წერდი. რა შუაშია მე დიდი, თუ სიას წერდი და გაყვიდებდა. რა მაყვირებდა და მოსწრუავლებდ ყველაფერს და არაფერს არ თავებდ ეგ მაყვირებდა. ფულის ადრიკი და თქვენ არიცით. დავიმარაგე გუშინ წინ, რა ქვია კაცო, ხრუხუნებს რო ეძახი შენი ძმა. სად არის აბა? მოსწრია გავლებული. უნდა წავიდე და დავიმარაგო, იმიტომ რომ სკოლა იწყება კაცო და ყოველ დღეს მაგას ჭამს ხოლმე ბავშვი. აი ამ თემას დირიცხესა ძირეთ უგან ვიხილავთ. ომარიკო სად არის? ძინავს კაცო ბავშვს, არ გააღვიძონ უყვირი ხარ. ისე ყვიროდი რომ გაიღვიძებოდა. მიდი აბა ნახე გაზეთ ხორ გაიგუდა. რა გაზეთ გაიგუდა გოგო? აი მე დედა. ომარიკო. შურდეთ. რა უსაყიდლების ძიაო? აჰა, ლუტი. მიწის თხილი. საოჯახო ნაყინი. კაი ომარიკო, კაი მიდი დაიძინე, არაცოცხალია ბავშვი ხო. მოკლედ ორნაბიჩში მივდივარ მე, რაღაცა სლოგანი ქონდათ, მოემზადე მარტივათო თუ რაღაცა და ნახო ერთი რა არის. ფარათიცები მაქვს, ქულები მაქვს დაგროვებული ზედინდელი რო რა ვიცი, მილიონი. აუ, ვაფლი დამოვიწყდა. ინგა რაღაცა ხმა გავიგე, მე მგონი ბავშვი გაიგუდა. ხო, მიდი აბა შეამოწმე. ვაფლი. იგარი. ინგა წავედი მე, თეკლას უნდა უთვალთვალოთ. რა თეკლას უნდა უთვალთვალოთ, კაცო, რატო? ნარკოდილერია და მაკიტო. რატო უნდა უთვალთვალოთ, ვიღაცა ბიჭსხდება და არ გეუბნევა. მე ეს თვალთვალი რა არის? მისმინებს ახურავზე ადით და იქიდან ჩანს ხელისგულივით ყველაფერი. გვაქვს უკვე გეგმა, წავედი. ჯეიმს ბონდ. მოც შენს თვალთვალებ ხომ ის ახურავიდან? წადი ახლა თუ მიდიხარ. ა, კაი ხო. ობიექტი სადაბაზოდან გამოდის?
ობიექტი გადაადგილდება, მიიღება. ობიექტს ვხედავ, ვარდისფერი მაისური და შავი ჯინსი. კიკო, რასაც თოლი გიკითხე რა არის ეგ? სვარკაზე მუშაობ? მაგის დროა ეხლა, ობიექტს კარგავთ, მიდის. გასაგებია, მიღებულია, ობიექტს უკან მიუყვებით გარაჟებისკენ. რა გოგოე, ბაბა ვის მიყვებით? თქვიცადი, თეკლა? შენაკ რა გინდა? ვის უყურებთ აბა ჩვენ? ეგ ჩემი უმცრესი და, ვიცადი რომ მითვალთვალოდი და ჩემნაირად ჩავაცვი. რა თქვილა ვიწვალეთ პროსტა? დაიცეს წუთი. ხო ინგა? გადაცმული ადამიანი როგორ ვერიცანით, გოგო? შენ რა იცი? ამოიხედავ მაღლა ვარ. სახურავზია. გამარჯობა, პოლიციაში ვიდეკავ, ხო? იცით ჩვენ ბავშვი გყავთ ოჯახში, რომელსაც სოფელში წასვლა არ უნდა. იქნება დაიჭიროთ. კარგი, ანასტასია არ დარეკო ახლა რა პოლიციაში. კარგი ბავშვია, კაცო ეს და წავა ერთი კვირა სოფელში, რა პრობლემაა? ხო, მარიკო? კაი ხო. მარა სოფელში მზიაბებს ნახეში დავყავარ ხოლმე და არ მომწონს. და სოფელიც არ მიყვარს კიდე საერთოდ. ჩვენი სოფლებიც ევროპულივით იყო შეგიყვარდებოდა. ევროკავშირის წევრი ქვეყნების სოფლები ძალიან ლამაზებია და ხალხი შეძლებულად ცხოვრობს. ხო და გამარჯობა მერე. ჩვენ სოფლებში კიდე არც გზები, არც კანალიზაცია და ინტერნეტ მაგარ შეაღწია კიდე ზოგგან. აუ ჩვენ კი გვაქვს ინტერნეტი, მაგრამ მზიაბებო ტელეფონს მიმალავს ხოლმე. ერთხელ ბოსელში ქვენა დამალული ძროხის საჭმელი ჯამის ქვეშ. ვეტყვიო მარიკო და აღარ დაგიმალავს აწი. რა იქნებოდა ჩვენი სოფლებიც რო აყვავდებოდეს. შევიდოდეთ ევროკავშირში ჩვენც. ხო და ბევრი ადამიანის დაბრუნდება ეგრე სოფელში. დაცარიელებული როა ხა და მიტოვებული სახლები რო აქვთ. ნახე რა წერია. ევროკავშირის ქვეყნებში ახალგაზრდა ფერმერები ძალიან ბევრი შეღავათით სარგებლობენ. დაბალი გადასახადები და მაღალი დაფინანსება. ევროკავშირი თავისი ბიუჯეტის მესამედს ახმარს სოფლის მეურნეობას. ეგრო ვიცი, იმიტომ მინდა ანასტასია ევროკავშირში შესვლა, რომ ღირსეულად იცხოვრონ ადამიანებმა სოფელში და არა ისეთ რაც ცხოვრობენ. ხო, მზიაბებო, რაღაცა თუ სიტყვებს იძახის ხოლმე. თუ გეშველება ნეტა რამეო, მაგრამ არ მახსოვს ის სიტყვები. აუ, არ მინდა სოფელში. გამარჯობა, ისე უმეგაწუხებთ. იცით ჩვენ ოჯახში მყავს ბავში, რომელიც სოფელში წასვლაზე ამბობს უარს. ვერ დაგვეხმარებით? აჰა, ნუ სპეცრასებს გამოგზავნით. კაი, წავალ ხო. კარგი, აღარ გვინდა. გააუქმეთ ოპერაცია. ინგა, ბრძოლა წესების გარეშე დაიწყო, მოდი უყუროთ. მოვედი, მოვედი, აბა, ნახოთ ერთი. ვინები ეჯიბრებიან? ა, დავინახე ხო. დედა, რამოდკაცილი შორტები აცვეთ, რა არის ეს? ჯე უყური ახლა ესე ნიჯიბრებიან ერთმანეთს და ისე უწყავენ შენ როიცი ხოლმე. და და მე იტავე. აჰა. ნუ მოდიალო ფომარიკო ოღონს რაღაცებს რა. შეხედე როგორი პროტესები უკეთია თკბილებს მზიაბებოსნაირი. რა მზიაბებოსნაირი დამცავებია ეგენი? შეხედე დაიწყო. დედა როგორი გამეტებით ურტყავენ კაცო ერთმანეთს? საჯი სად არის? დედა შეფთირკმელში ჩაარტყა რაღაცე ბარგება. ჯე ლურჯები რო აცვეთ და ტურნირი მაგ კაცმა მოიგო. ისე უწყა იმას რომ ცისხლები მოდიოდა. ხო ძლიერია ეგ აშკარად. დედა, სად შეაყოფინა კაცო თავი? გაიხედეო მარიკო იქით. სუიქით გაიხედეს მეუბნევი ხოლმე. სერიალებზეც კოცნაობა როა. შეხედე ინგა ნიკნებს ხო ჩაარტყა ციხლი. ეხლა იმ თოკებზეაო გადმოხტება იქიდან და სუდალი წავ ძულებში. ვაიმე დედა, რა არის რეებს უყურებთ ანასტასია ბავშვს აყურებინებთან? გამორთეთ კაცობა, არ მომეწონა მე. მე არ უყურო შენ, ჩვენ უყურებთ. ესე იგი, ციხლი, მუშტი, იდაკვი. დედა, რა კარგი ილეთია, კაცო, სად ვიყავი აქამდე? ესე იგი, ამ ხელა ახალი წლები გადავაგორეთ და ერთი არავინ დამხმარებია საქმეში. მომდენ ინგახინა, დაგეხმარები მე. არა დედა, გაჩერდი შენაც და მეხმარებისაც ერთი გულით მყავხარ აქ. კარგი ბატონო. უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ ამ სახლს კიდე ყავს ჩემ გარდა სხვა მოდმები მაცხოვრებლები. ჯე მე რო დაგეხმარო? არა უმარიკო, შენ ვერ დამეხმარები ამაში. ხარ მოდმები მაცხოვრებელი, მაგრამ ვერა. პერტე როგორ მინდა მიერკებს ტიპი ატყობთ. გავაკეთებ. მიხდი? აი მიდი, ხრუსტალის ჩიქები გარეცხე. ისენი. უფს. იუშ, რა შუები აბა მოგვიყევი? შოვი სამსახური. თუ ჩემსავით დროებით უმუშევარი ხარ შენც. აუ მე მგონი რომ ვიპოვე რა, მადარტის კურიერად ვიჩდები, აგერ დღე დღეზე მე მგონი რა.
ვაი, ძალიან მაგარია, მეც გამიგია სხვათა შორის, რომ კურიერები მან 2500 ლარიდან 4000 ლარამდე გამოიმუშავებენო. ჩემი სამი ყოფილი მუშაობს, მან და ვიცი. ომი ზოგადად მანქანების დამოპირების ძალიან მეშინია. ერთად კიბე ჩემ გან კურიერი. არა მე ხო ვიცი ძალიან მაგრა ვატარებ რა ბავშვი, თან ძალიან მაგარი პირობები იჭირება რა, ანაზღაურება, ჯანმრთელობის დაზღვევა, მოპეცა თვითონ გაძლევენ რა ტიპები და საწავით მაგათია. ა თვითონ გაძლევენ მოპეცაც და ყველას ეძლევენ თუ ვინც მაგათთან მუშაობს მარტო მაგათ. ვინც მან მუშაობს ეკლა რა ჭირსტო? ეგ არც მე არ ვიცოდი რა, მაგრამ ერთი ტიპია მან ტენგო, კურიერი და მაგანა მიხსნა რა. ტენგო ვიცი, ჩემი ყოფილია ეგ. აუ ძალიან კაია მან დროიწყებ მუშაობას. მე ცოტა სხვა რაღაცას ვეძებ და უნავიშობო უეჭველი ამ თვეში. რო სწავლის ფული გადავიხადო ხოლმე მერე. არა სამსახური მაგრათ ასწორებს, რა თან მანდარჩი სასულო გრაფიკს აირჩევო რა და მაგას მოერგები. ვახო მითხრა. ვახოც ვიცი, ჩემი ყოფილია ეგეც. აუ მანდ მუშაობს. აჰა, კალბატონი თიკოც გამოჩდა. სად იყავი გოგო აქამდე რა არის ეგ? გამოიცანით, მანდარტის დამცხრები გავჩითე და კურიერი ვინ იყო? რატი ჩემი ყოფილი? ეგ არის მესამე. ოლა, რა ვახარინგა? ბუენოს დიას. ო, რა კარგი ხასიათზე ვართ, კალბატონო. მარიო ჩემაროს ყურება დაიწყე თუ რა მისალმება იყო ეს? არა, მე ხო ესპანურშთან წავალობ უნივერსიტეტში და მალე ავითვისე ძან. კიდე იცი რა ვისწავლი? იო კიერო უნ კაფე. კაფე? კაფელს ნიშნავს? რა კაფელი ყავა მინდა მე კიდე დამისხი? აუ როგორ მეზარება სამსახურში წასვლა რა, მაგრამ ხელფასები იქნებაო სამ დღეში. მე ახალი წინდები მაქვს საყიდი, ნახატები რო კონდეს ზე სხვადასხვა მულტფილმის. ეს ბავშვი რატო ჩდება ყოველთვის მაშინ როცა ფულზე იწება საუბარი ოჯახში? ხო გაქვს შენ ახალი წინდები? აღარ მაქვს. წელაწადზე გაიხა ყველა. ა გაიხა? არა და მე დავინახე როგორ ჭირდი მაგათი სპეციალურად წელაწადზე. რა? ახალი სამლარიანი ნასკები. მოგივლი მე შენ, მოვხერხეთ საჭმლის კეთებას. აუ სამსახურში მაგარ საჭმელებს ჭამ ძალიან. რესტორნის მენიუდან არის ხოლმე. გუშინი იყო ბრაზილიურად შემწვარი ქათამი და დღეს იქნება მოხაშული ლობიო ლიბანურად. დედა ისეთი სახელები ჩამოთვალე, кайფასც ექნებათ მაგათ. მირჩევნია რომ სახლში ვჭამო. და ცე კერძები გავსინჯე, მიხვდი რომ სახლის საჭმელები არაფერია მაგათთან შედარებით. აჰა, ხელიც დამიწუნა ქალბატონმა. ბოდიში რომ ვერ წავახ და ქათამს ბრაზილიურად. აჰა მეირთვიეს და ბუჭმელი არ წახვიდა იცოდე სამსახურში. ის რა კერძია? რა ქვია? მაკარონი გლდანურად. ჭამე მიდი. რა კერძია? აბ ხო ნახეთ რა მაგარი რობოტია ვაწყე. დედა რას ამბობ მომარიკო? შენა აწყე? ხო მე და კიდე გვეხმარებოდნენ ნოვატორში. თამაშებით გვასწავლიან. რა არის მე რა საკეთებს ეს რო აწყე? რასა დაძისთა ამას ამუშავებს კიდე წინ. აი მე ამასაც თუ მოვესწრებოდი რა. დედა რამდენი ელემენტები ქონია ომარიკო? ისე ერთი ცალი რომ მოვაცალოთ ჩვენი კეთილი საათია გაჩერებული. არა რა უნდა მოვაცალო აღარ იმუშავებს მე. კაი ხო. დედა ისე როგორი მნიშვნელოვანია უკვე პროგრამირება ჩვენ დროში. ჰა ყველა დაჭირდება აწი რაღაც დონეზე. ბაზარიერად ინგა რაღაც დონეზე ყველგან საჭიროა დღეს მართლა. ის ომარიკო რა გამოდის ახლა რომ ეგ რობოტი შენი შვილია? და მე მამიდა გამოვდივარ. რობოტის მამიდა. ან უგრათებილობებს იძახის ხოლმე რა. შეჯუათ ტუალეტში. ვახშენი. ომარიკო ტუალეტში შემომივარდა რობოტი. ვაცრი ტუალეტის ქაღალდს. ნახე რა გააკეთა. და გამოვდივართ. დააბრუნე ტუალეტის ქაღალდი. ომარიკო. ვახშენი. კი, ყავადალია და გული მაქაჩქარებული. დახტუნაობს. რა ყავადალია, ომარიკო? გიკაზალავ ხო იცი, არ გამაგიჟო ახლა. ორი ყავა იყო აქ, სუდაულებია. ორმაგი მომდა ბიჭს. ხო და ორმაგად აღარ მინდა რა. ძანაჩქარებული მაგთა სწრაფად სუნთქავ. გამომართვი დალია ეს კაპლი. ყოველდღე თეატრები შეიძლება რომ კონდეს სახლში. ყავარ ვარ არის დადავლიო ახლა. მე არა ვარ მაღაზიაში ჩამსვლელი. არ ხარ და ნუ ხარ ახლა რა გავაკეთო? ვერც მივატოვებ მომაკვდავ ბავშვს. რა? კუდები? არა ომარიკო, არ კუდები, მაგრამ მაღაზიაში თუ წავედი და ამასთან დაგხვდები, მართლა შეიძლება მე რაღაცა მოგივიდეს. ანუ არც ერთი არ ჩავდივარ. კი ბატონო, ამ შემთხვევაში მაღაზია მოდის ჩვენთან. ორინაბიჯის აპლიკაციით მაღაზიის ფასებშივე გამოვიძახებ ყველაფერს. გამოვიძახე მე თუ შეგიძლია. დედა მანდ იმდენი ქულები მაქვს დაგროვებული და ხარჯე ეგეც. ხო უეჭველი.
აი ღი ტელეფონი და შენ თვითონ გამოიძახი რაც გინდა. მომეცი ერთი ნახო. დედა ეს ამდენი ქულები დავხარჯა ყველაფერს. ხო ლუძი შეგიძლია რომ ეს ქულები გამოიყენო, ძალიან მაგარი ფასადაა. არ შეიძლება მაგის ხელიდან გაშვება. ეგ აპლიკაცია კი არ შეგეშალოს. აჰა, გამოვიძახე და მოიტანენ. ძალიან კარგი ლუდიც დაგვილივია ოჯახში. და ბუფეტში ხვეზერი ვჭამე და მე მგონი მოვიწამლე, გული მერევა. რა ბუფეტში, ომარიკო, მე ხო აგიკრძალე მანდ ჭამა. არაფერი შენ არ გესმის რა. ხო, არ ისმის და მაგიტო ჭამ ამჟავებული ღვიძილი. წარმოვიდგინე რა გემოიქნებოდა. გემრიელი იყო, მაგიტო მეგონა რომ არაფერი მომივიდოდა. რა ვიცი შენი ჯირი, მე რა პატრონი არ აყავს არაფერს ამ ქვეყანაში. ისე არიან მიშვებული სკოლის ბუფეტები, რომ არც არავინ აკონტროლებს და არც არავის აინტერესებს კიდე რა შეჭამენ ბავშვები. იგი აკინგა თორე ნორმალურ ქვეყნებში პირიქით ხდება ყველაფერი. აი მაგალითად ევროკავშირი 250 მილიონს ხარჯავს ყოველ წელს, რომ თავისი სკოლები იყოს მომარაგებული ჯანსაღი პროდუქტებით. აკაც არის ჯანსაღი საჭმელები, წვენია 60-თეთრიანი და ბატიბუტია ლარიანი. ეგ ბატიბუტი საჭმელად კი არ იყიდება მერე. მაქსიმუმ კლასელებს როლო გაკვეთილზე. აზირო არ ახალ. ომარიკო მიდი ახლა და ეკიმაცი ვარში ნაბეღლავია და დალიე. მე წამომიყოლე ერთი ჯიქა რა, მომინდა რაღაცნაირად. დრამა ჭამა კაცო, გაფუჭებული ღვეზელი, ჰა. მიდი არც არაფერი იყიდებოდ რა უნდა ეჭამანიტა. აი სპეციალურად მოუძებნი. ევროკავშირის ქვეყნებში ჯანსაღი კვების ხელშეწყობის მიზნით მილიონობით ბავშვი იღებს სკოლაში ყოველდღიურად ხილს, ბოსტნეულს და ძის პროდუქტებს. აი კიდე გარაჟის საცხობები ამარაგებენ ბუფეტებს. უკი მომშიდა ისე. აჰა, ძენა ბეღლავი. აუ მუცელი მიბუხბუხებს, მგონი ზღვეზელი ყვირის ყუთში. მიდი ომარიკო, წამოწექი ახლა და მე ვიმეცადინოთ. არა მგონია დღეს ვიმეცადინოთ. აბა ახლა ტრიპაჩობა. მაგარი ლუბიანიც დავითრიე. ვიღაცას დაგჭერთ მაგიდაზე და შევჭამე. ეგ ბუფეტში ნაყიდი ზღვეზელია, რატო შეჭამე? ბავშვებო, შემოდით კლასში, დაიწყო გაკვეთილი. აუ ცოტნე რა ნუბიხარ. წაიქცა მას. ვაიმე, ნუბი რა სიტყვაა, შვილო? ქართულის გაკვეთილია და ვსაუბრობთ მხოლოდ გამართული ქართულით. თქვით სულელი, თარაფშუტა, ჩათლა. დავიწყოთ რა. მას ასაკითხი ქონდა მოძღრობა, დავიწყებ. კი, აბზაცებად უნდა წავიკითხოთ, ომარიკო დაიწყე. ერთ სოფელში, რომელიც უბედურ ტყე უდაბურ ტყეში მდებარეობდა, ცხოვრობდა ერთი კაცი, სახელად დავითი. დღეს რაზე ვინადირო, თქვა დავითმა. ხო, ეხლა მანდ ერთი დეტალი არის. დავითმა არა, დავითიმ. ციგნში შეცდომა არის და ჩავასწოროთ უკვლამ. ნახეთ თვითონ აი ბრუნვაშიც როგორ არის. დავითი, დავითიმ. ხედავთ? მას გავაგრძელე. დავითი ნადირობაზე ფიქრში გაერთო. თან ძალიან შიო და ამიტომ მაცივრი და ნეხვი გამოიღო და ჭამას შეუდგა. ვაიმე, ცოტა დაკვირვებით რა. ეგ წერია კაცო მან. ძეხვი, ძეხვი. ო, ნეხვი ხო უძლებას იყო ამას. ხო, ნუ არ არის აუცილებელი რომ ითქვას რა. გავაგრძელოთ რა, ანა მარია გააგრძელე. ისევ მე მას. ამ დროს კარზე ძვინვარე ბრახუნი გაისმა. თითქოს ვიღაცა კარის შემოტეხვას ლამობსო, მაგრამ კარი არ გატყდა. ძალიან კარგი. აბა ეხლა ვინ მეტყვის? რა იგულის ხმა ავტორმა სახლის კარში? რისი თქმა სურდა ამით? აბა? მას, მას. იმის თქმა სურდა, რომ სახლში ქურდები როიჭრებიან, თუ კარებს კარგად ჩაუკეტავთ, ვერ შემოვლენ. არა. კარებში ავტორმა იგულის ხმა საქართველო. ხოლო ადამიანში, რომელიც აი ამ კარებს ეჯეჭგურებოდა, ტერი. კარი ვერ შემოიმტრა, ისევე როგორც საქართველო გადაურჩა ამდენ ტერს. მას რობა კიდე ნეხს მეძახის. ნეხი არ გამეძახია მას, ზეხვი დაუძახე. რობა კიდე დასტოვე კლასი. მას დასტოვე კლასია თუ დატოვე კლასი? ომარიკო მიყევი? მიყევი? ჯეივასოს მიუყვებით ბავშვები ფეხბურთზე სანზონაში. ხო, დამირეკა დედამისმა და მითხრა. თამაში აქ ვასოს და გულშემატკივრებად მიყავს თურმე ესენი, ჩერჩეტები. ლუდი არ დალიო იწოდე იქ. აი მე კიდავლივ. გადანახული მაქვს უშინდელი 2 ლიტრიანიდან მორჩენილი. ეგ დედამ გადააქცია ძილით, მაინც ანასტასია დალიოს და არ უნდაო. ძემი რატო არ დაგყავარ ფეხბურთზე? რა ფეხბურთი ომარიკო, დაიხედე მუხლები რას გიგავს. გადატყავებული რომ ამოდიხარ ყოველ დღე ზოთან. ვასოს კიდე ციცირვა ხომ შეყოფილი ცხვირში, მაგაზე ეჩხუბება თურმე მწვრთნელი სულ. აუ ეგ მწვრთნელი ვიცი, საფეხბურთო კლუბის სანზონა. მაგრამ მან ორი მწვრთნელი და ორივეს გიორგი ქვია.
რომელი ვიცი ეგარ ვიცი. ვაშო ერთი წელია დადის და ორი გოლი აქვს მარტო გატანილი. ერთი შემთხვევით და ერთი მართალი. კაი წავედი. ვაშო მიდი გაიტანე გოლი. გაიტანე. აუ რა ბანძი ბავში ხარ რა. კაი ომარიკო ერთი რეფსე უბნები კიდე ეგ უნდა ამას. გაიგეცი ვაშო კედით მიიღე. აი მე მართლა რა ბანძი ბავში არა. აუ რა გინდათ. And I go to sleep at 11 o'clock. Aha, ყოჩა ყომარიკო. დედა რა ლამაზიენა რა. კიდე უფრო ლამაზი იქნებოდა ყველა სიტყვა რასწორად რო არის თქვა. რა? მოდი მე დამეცადნე ვერ გავიგებ. შენ სწავლობ ინგლისურ ფილოლოგიაზე თუ მე? ჩვენ დროს აბა სკოლაში გერმანული ისწავლებოდა ხოლმე. ის კაგად ვიცოდი სხვათა შორის. Ein, zwei, drei, ho. კაი ომარიკო დაიწყემიდი. ეს გაკვეთილია my day every morning I wake up at 8 o'clock my mom makes breakfast for me disaster კატასტროფა მისაყვანია ბავშვი ინგლისურზე ხო მივიყვან რა პრობლემა ვერ ხედავ ფულის ხემა ხომ და ვკრიფავ ყოველ დღე აუ, ჩემი კლასელებს ესე კითხულობენ და აქებს ხომ მასწავლებელი იმით. ნუ იტყუები ახლა, გააგრძელე მიდი. I go to school and I enter my class. Good job. აი ხედავ ინგა, ასე იხოცებიან ბავშვები პროფესიონალის ხელში. My favorite subject is English because I have a perfect teacher. მარტივი ასე თუ შეგეძლო კითხვა რა დაგემართა აბა წიყან? Are you kidding me? I don't know. აუ გამოილია. Oh shit. ხოდა ამ ჭიქით ჩვენ გაგვიმარჯოს, ვინც ახლა ამოკრძალებულ სუფრაზებს ხედავართ. მე, შენ, თეკლა, რამაზიძია და კოტეძია. აუ საოცარი სადღეგრძელოები იცი ხომ მე შენ თავს ფიცა ვარ. ცრემლი მომადგება ხოლმე. ხოდა თქვენ გენაცვალეთ გოგოებო მარტო რა დაგტოვეთ და გვერდში რა მოგვიდექით დასალევათ. გურში დგომა ახლა ნახეთ თქვენ ორი ნაბიჯის აპლიკაციით მე გამოძახებული ძეხები და სუსები მისაყოლებლად აქციაში იყო ზეგან ინგა სავაცალი ბარათი დაგროვილი ფულები დაუხარჯე და რო გამოვწერე მე კიდე დავაგროვე ანა ანჯეკეთ ჩვენ მეზობელ გოგოებს გამომარჯოს რომლებიც ესე ღირსეულად ექცევიან თავის მეზობლებს აფასებენ მე დედას გებიცები ბიჭო დედას გებიცები მე ვფიქრობდი რომ ეს ჩვენ და ნატოვარი ვიღაცამ ხო უნდა გააგზავნოს მე კიდე ამათი ნაცვლად ჩემი თავი ამ გოგოებს გამომარჯოთ ვსიგ დავმესწე ეუდეთ. ო, ეს უკვე აღარ მისია მოვნა. რუსულ ლაპარაკი არ იყეს ძაან. თუ თქვა გინდა რა სიტუაცია აიდიოს. ო, ო, მე მაპატიეთ, მე მაპატიეთ. ბიჭი! ბიჭი, მოიცი აქეთ. გისმით. ანასასი არ ახსენწოსვაო. დედას ვეწყვი. ომარიკო სანამ დედას ეწყვი, მიდი აგერ კურიერი მოვიდა. გამოაქვს სუსები და ზეხები და მოგვიტანე. კეპიცები ვერასოდი შენ მე რო ნახავდერდია სადა გამარჯობა ხაურზე გიფიქსირდება საჩი ვარ თქვენი მეზობლებისგან შეწუხდნენ და უნდა დაიშალოთ ან ჯარიმას დაგიწერთ აუ ზოგი მეზობელი რა მაგარი ნაკლია პროსტა კარგი დაუშვებით ბატონო პოლიციელო დიახ დაიშანენ მადლობა პოლიციის ეკიპაჟს ხო ეხა მეორე რაც მინდოდა სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოგზავნეთ ერთი დაჭირდება ერთ ახალგაზრდა გოგონას ჩემთან სახლში დიახ ჩაიწერეთ მისამართი. მრავლობით დაბეჭდილებები ექნება და დალურჯებები. დიახ. მარიკო ამ გვერდზე თუ შეგეშალოს დაწერა. ჩათვალე რომ მკვდარი ხარ. კაი, აღარ შემეშლება. რა დავაწერო თავზე, რომელი თვეა ახლა? ოქტომბერია. დააწერე ხო საშინაო დავალება. შეხედე რა დააწერა. ოქტომბერს მოგწე მე შენ. ოქტომბერი. რა კიდე თვითონ მასწავლებელ მაგვითხრა რომ ესე დააწერეთო. არა როგორც თავი გამართოს და რეებს ამბობს გესმის. არაფერი არ მისმის ახლა, აფლიპმენს თამაშობ. Samsung-ის საიტზე ჩაეშვა ახალი თამაში და მაგას ყომარო ფური საათია. გათამაშებაც იქნება მალეო ასე ამბობენ. ხო, შენ იფრინე მანდ ვირტუალურ სამყაროში, აგერ შენ მაძმა წერა კითხვა არ იცის. დამიწერა ოქტომბერი. მიყური ახლა ამოხია ეგვერდიც. დამიტოვა 4 ფურცელი რვეულში. აუ ეს მე რა დავწეროთ, მანამდე ბუნების წიგში რო კროსვორდია, ეგეც შესაძლებელი გვაქვს. Анастасия, мы там ошибки мерим с флипменс.
შემაბრუნდი აქეთ. მაჩვენე ერთი ციგნი. აჰა, ხუთი ცალია კროსვორდში პირველი. დადის კედლებზე აკეთებს ქსელებს რა არის? Spider-Man-ი. Spider-Man-ი არა, Flip-Man-ი. ვერა ხარ შენ, რა? ო, არ ჯდება. კაი, მეორე გავაკეთოთ. დაფრინავ სახში ძალიან სწრაფად. აბა. კოღო იქნება. არა, ეგ არ არის. ვახ შენი. კიდე წავაგი. ბუზი. სიკვდილის ბუზი. რაღაცა გადაიწიეთ რა ცოტა. გადაიწიეთ რა. სადავი ცოტა შეუძლებია. უკაცრავად ხო ვერ დამცავდით მანდ გოგონა. ამერე ფეხი მდგება. ფეხმძი მეტფარ, დამსვი ეხლა. მუცელი აგეთყობა საერთოდ ქალბატონო. ამ კაც ხო აქ დიდი მუცელი. ეს დასვით მაშინ ეს არის ფეხმძი მეტ. ჩეთან არ იდეთ ქალბატონო, რა ვჭამეთ თქვენთან? მე ვჭამი ამ ავტობუსში რო ამოვედი. ვაიმე, რა ადგილას ვართ, ვერ ხედავ და. დიდი დიღმე შესასვლელში ვართ ქალბატონო, გუდვილთან. მან ნახევარი საათის წინ არ ვიყავით. მერე რასაცობია ქალბატონო ვერ ხედავთ, წებით დადის ავტობუსი. ხო, ისეთი შეკრულობა ქონდა, რომ სამი დღე გაუგრძელდა. შეკრულობა, შეკრულობა. ხო, ვირაშვებოდა. სახში და ევროკავშირში ერთობლივად შევალთ ჩვენ, მე მგონი. ვაიმე, თუ გახვალეთ რა სამოდიხართ, კაცო, ავტობუსში 1000 ვირუსი და ავცელებთ. რა ვირუსი ქალბატონო, ორი ბაშკა პაპიროსი მოძიე მარტო ავტობუსში. ისა ნოტარიუსთან გააჩერით რა მოთხოვნითზე. აი მე ვერ გაიგო მე მგონი. ნოტარიუსთან გაუჩერეთ ამ ქალბატონს, ამდენჯერ დაწეროს გონია იმდენი ხანია ავტობუსში. ასაღარი თქვია. შენ მაინც არ დამსვი ხო? კი ბატონო. ანასტასია ძედა სადარი ამდენი ხანი? მომშვიდა. ლილეში მივდივარე და მიბარა. და მოვამალე. მოვედი. ისეთი უთო ვიყიდე, რომ აი არ ვიცი ძვირფასი. დელითი იყიდე, ხომ მითხარი გუშინო, ფული არ მაქვს. რით და გუშინოთმები შეიჭერი, ჩავაბარე ცეკვის ანსამბლში. პესტა, დილერი ხარ იმინა. ინგა, უი აქ ხარ. აი ბურჩი გავაკეთე და მეთქი მივაწოდებ, ხო, აი დედა შენ გაიხარელია, რა ესე იგი ახლა ვფიქრობდი რა ვაჭამო ამარიკოს თქო. ისე რა გაგითმები გაქვს შენ არაპირებ შეჭრას? იცი ადრე შემჭრა დედამ და მერე გაყიდა, იმის მერე აღარ ვეკარები. მე და თქვენ გავუგებთ ერთმანეთ ძალიან მაგრა. ხო და მესტუმრეთ, ლეკვის მურაბა გავაკეთე. აუ თიკო ძალიან მაგარი მკითხავი გავჩნდა და დღეს ვერ უნდა წავიდეთ უეჭველი. აუ ხათაობ ხო? მეც კი მაქ ისე რაღაცა კითხვები და წამოვალ უეჭველი. ესე იგი მოგცლიათ რა. კითხავების რომ ამე დაიჯერებოდეს წესით ახლა ბედნიერი ქალი უნდა ვიყო მე. არა, აბა ბედნიერება. იმენი არ უსმინო ინგას. თორე აურა გაგიშოვდება. მოდი ძევაჩკი, მოდი. აბა რობელი იქნება პირველი? პირველი მე ვიქნები. მომდევნო ერთი წელი მინდა დეტალებში. кайф сопанят на майта хели вигаца дактриалებს წააცუდათ გასოზე და თ გთ გურგენიძე თეკლა ვაიმე ტიპი ყველგანა ხო და ყველგან როა იმენა არ უწერია გაიტყი აი ამდენი მესიჯებია კლასის ჩატში რა ხდება ჟა თეკლა გურგენიძეს დაარტყა მანქანა მახმეტელის მეტროსთან. რა თქვი? აუ ძალიან მაგრე იმკითხავით ქალბატონო. ხო დავაი აბა თქვენიცით ახლა. ომარიკო იატაკზე ნუ გორაობ, თორე წამოვდექი ახლა. დეგწუჭყენი შორტები კიდე შეაგდეს არეც მანქანაში. დროზე. დაგაბრეზე გული ხარ ინგა. იმიტომ ხარ რომ დიდი თაბანოში წაიქეცი. ჯერ ერთი არ წაგქცეულვარ წავბორძიგდი და მეორეც კიდე კედელზე ვიყავ მიყუდებული და ჩაცოცქული. სარაცხი მანქანის ტრიალს ვუყურებდი. დე, ეს ჭუჭყიანი შოტი საწავიღო.
მომეცი მომეცი შევაგდო სარეც ხმანქანაში. ან კიდე შეაგდე ახლა შენ თვითონ დიდი ამბავი. ხო რა იყო ისწავლოს დისციპლინა. ნედა რას გიხსნი საერთოდ რა. ვაიმე, მარილი დავაყნიე ჩხუბი იცის. როდენ დუნე გჯეროდი შენ მაგ ცრუწმენების? არაფერი არ არის ცრუწმენა, ასეა ეს. ჩხუბი იცის მეთქი გეუბნები. ისევ შენი ჩხუბებ. თუ დამსახში სხვა არავინ არ ჩხუბობს ხოლმე. შეხედე მე გამომიყვანეს ახლა მოჩხუბარი რა. გეუბნები ოჯახში რომ მარილი დაიპნება იცის ჩხუბი. შედი ახლა შენ დახშთ ხმა არ მოიღო. შენ კიდე შეაგდე ეგ რა სარეც ხმაგანაში გაოხდა. უყურე ერთი ამათ რა მარტო მე ვჩხუბობ ესე იგი. თიკო წამურა ბეზეთკეში გავუკეზოთ. წავიდეთ ბეზერიერერი, ის ქალბატონიც იქ იქნება. იმინეთიში გარტი. თიკლა არა იყო აღარ ახალ მიტანისერვიში, გამოგდებულიც გავხარ. ხო ახარ ვარ, საშინელი შეფასებები დამიწერეს კლიენტებმა და მე გამომიშვეს. რამდენი გველი დაიარება ამ ქვეყანაზე. ხო, და მაგნერების წყალობით უკვე სიგარეტის ფულიც აღარ მაქიცი? მე რა პრობლემაა, ინებით. ერთი ღერია მოიღე უღუნდ. მადლობა. ხათაობ ხო? რატომ მიეც სიგარეტი? მითუმეტეს ტეკლას. დამშვიდი თიკო, მაგ სიგარეტში კომში ფოთოლი მაქვს ჩაყრილი. იმენა შურის მაძიებელი ხარ ხო? ევენჯერში უნდა გადაიღე რეჟისორს. კომში კომში კომაა მომეკდიდიტო. ომარიკო ტრონსიკით ნუდარბი ხარ ჩაიცვი შარვალი. დროზე. აუ ვერ ვიპოვე. რა ვერ იპოვე, ვერ გავიგე მან დარე უჯრაში. გაახილე თვალები. საით მიემართება დედაშვილი. ფრავიცი ერთი ატყდა მაღაზიაში წამიყვანეო. ფილმ ჰაუსში. ჰარი პოტერის და ანიმეს რაღაცები ნავიყიდო ასე თქვა. მერი პოლიციიდან აქ. თუ შენ უნდა უყიდო. საიდან და გამოუგზავნა მზიაბებომ სოფლიდან. თავისი პენსიის ნახევარი. ჩავიცვი. ვсё, წავედით მაშინ. გამარჯობა. ანიმეს სათამაშოები მინდა და ჰარი პოტერის ჯადოსნური ჯოხი. გამარჯობა პატარა ბიჭი. ჯადოსნური ჯოხი გინდა? ვინ უნდა მოვაჯადოვო თუ? უფ, მოსაჯადოვებელის მეტი რა არის ჩემო კარგო. ყოველ მეორე ნაბიჯზე. აი მიმართალი ხარ ქალბატონო. აი ბიჭი ნახე, ეს არის ჯადოსნური ჯოხი. ამას რო ესე მოიქნევ, ყველაფერი ასრულდება. მაინა? აბა ხوار მოგატყუებ. დედა რა кай მაღაზია გაუხსნია დგაც. გოგონა, იქით მომეწონა სამურაის ხმალი. ხო და რამდენიმე დღეში კვირის ბოლოს გამოვივლი ვიყიდი გადამინახე. მოხვედით. მანე ხებარი იყიდე. აუ, ანეს ესე ნახე რა მაგარი ჯოხი ვიყიდე ჰარი პოტერიდან. თან იმქან ამითხრა რომ ჯადოსნურიაო. ნიტა არ უბედავდი რა. გამოთაყვანდი სულ. აუ, ანეს ესეა. სუპერფაი. დედა მაგარი გაბერილი აქვს შენ შვილს. აუ, წელი გამიკავდა პროსტა. აუ, ჯეიტი კალბესი კიდე რო ავიღო ახოთნიჩ. აი ხო ოღონდ მალე შეჭამე. ვაიმე მარშრუტკაზე რომ დავაგვიანოთ, აი ჯოჯოხეც მოვაწყობ ავტოსადგურზე რა. აუ სოფელში ღორი რატო უნდა დაკლან? იმიტომ რომ ეგ ღორი იყო კრიმინალი. მეზობლის ქათამი მოკლა განზრახ. ნიტა რა გიჟებდე ბავშვს რა. რატო კლავენ ომარიკო და გავერთობით დროს ვატარებთ და ვიქეიფებთ. ტაქსი მოვიდა მე მგონი და წავედით. მიკროავტობუსი გადის ავტოსადგურნიგის ტერიტორიიდან. ჩოხატაური ოზურგეთი, ზესტაფონი ქუთაისი, ბათუმი ქობულეთი. აუ, ვინ ლაპარაკობს? მარშრუტკების გამომცხადებელი ქალია ეგ. სადზის ეგ ქალი? არის სადზის? ზეცაში. აბა გადავიხადოთ მგზავრობის? დიახ, აი აიღეთ ჩვენი სამი მგზავრის. ვა, როგორ მოხდა რომ სამივე სიგადა იხადე? შაშენ ბარგის ჩანთაში რო ყავდა ბავში ჩედენილი. აბა წავედით. ომარიკო მანდებს პარკები და გულით ვაგერევა იცოდე.
აუდი ხელი გავიჭერი ძანით და ძალიან ბევრი სისხლი მომდის. ვაიმე მიშველეთ, ანასტასია ბინტი და ბამბა მოიტანე დროზე. მიდი, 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 მიდი. მაინა კი არა მოგატყუე, კეჩუპი დავისხი ხელზე. აი დეგენერატი არ არის ახლა ეს, ჰა? დიდი ხანია მე მაგას ვამბობ. მე ვთ აღარ გააკეთო ეგეთი რაღაცა. დეშენ ტელეფონი რეკავს. ალო. კარგით. დელია დეიდა იყო ცუდა თუ არ გამომხედოსო. ვაიმე წნევა ექნება ახლა მაგას მაღალი რა. წავალ გავხედავ მე. მოგატყუე, ვიღაც სხვა იყო ნომერი შეეშალა. სასიკვდილო თუ დაგჭირდება დახმარება, მერე აღარავინ აღარ გიშველის. თუ როგორ იტყუება კაცო ხედავ მთელი დღე, აჰა. ტუალეტში ქაღალდი გამოილია. მოვალ ხო მოგაწვდი ეხლავე. კიდე იტყუება ეს მე მგონი. დღესდღეობით იყო კაცო ქაღალდი და რა გამოლებდა ვერ გავიგე. აი ეგ მომატყუებს მე რა. არა ინგა შენი მოტყუება სად გაგონილა? უიმართლა უცილარი მჭირდება. გოგოებმა გაჭირვებულებს უნდა დაურიგოთ. უი რა კარგია თქვენ გაიხარეთ რა. აუ შემომაწვდის ვინმე ქაღალდს. რა ომარიკო, საით მიიძურძები? და ეზოში მიიპარება ეს ვაჟბადონი. თან დაუკითხავად. სად მიდიხარ ომარიკო? გეკითხა და გაგიშვებდი. გამიშვებ? შეხედე. კი ბატონო ჩაბრძანდი, მაგრამ ისე მუხლებით უნდა გადაიტყაბო, მე შენ ზელონკას აღარ წაკისვამ. დავიღალე. ინგა, შემოდი ლიადეიდა, კუხნეშია და გამოვამალე. ხო და გამოვდივარ მაღაზიიდან და ხელში რო ეცეხვი მეჭირა, გამომეკიდა ეს უშველებელი ძაღლი და მეკპინა ფეხზე. გაქცევა კი მინდოდა კაცო, მაგრამ ვერ გავხვდი, ფეხები არ მემორჩილებოდა. ინგა, ეს ეგეთ იყო. უი, პრივეტ ლია, გოგო რა ვიცი ერთი რაღაც ცუდის ის მარი ნახე წუხელის და უკან მქონდა მოშებული წყალს უყვებოდი. ძალიან კარგია რომ მოუყევი, აღარ აგიხდება. რა დაგესწრეს მრა? გახსენებაც აღარ მინდა რა. მაღაზიიდან მოვდიოდი და ძაღლი გამოეკანა რაღაცა დიდი უშველებელი და მიკვინა ფეხზე. უი, ძაღლის ნაკბენი ცუდ ამბავს ნიშნავს ოჯახში. აჰ, კაი ერთი. სიზმრის და ძაღლის გარეშე წარმაკლია მე ცუდი ამბები ამათხელში. მეც და მე სიზმრა ერთხელ რო ძაღლმა მიკვინა, მეორე დღეს ჩემკმარს ნაცნავში შეერჭო დანა და გარდაიცვალა. უი, რას ამბობ გოგო? აუ, დი, ორივე მუხლი გადავეღლიკე. მაინც აგიხდეს სიზმარი. წყალს კი მოუყევი, მაგრამ ალბათ მილი იყო გაჭედილი და არ წაიღო. თამუნა როგორ შემოვარდა მაღაზიაში მანქანა, ჰა? ვაიმე, ინგა არ ამჯერავს, გაუაზრებლათ. თედა რა გეშველება ახლა, უფროს დაურეკე? ურეკავა კიდე ხო? ბატონო რამას თამუნა ვარ. გლდანის ფილიალი ხო? ვერა გვაქვს კაი ამბავი, დაგვემხო მაღაზია თავზე. კედელი არის შემონგრეული. ესე იგი მთელი უბანი ამოსული რა, ყველამ გაიგო. კეთილიღე. აუ, ძალიან მაგარი ფოტო გამოვიდა რა. ეს დეგენერატები რას აკეთებ? ომარიკო, მოდი აქ. მოდი. რას აკეთებ თქვენ? ანესთესიამ გადამიღო ჯანგრეულ კეთილთან ფოტო. ესე იგი მელამის აქ სამსახური დავკარგოთ, ესენი რებს აკეთებენ აქ. დროზე სახლში ეხლა. ანასტასია, ნახე კრანგრებში სამიცალი კილკაგდია კონსერვი. გააყოლე. ბატონო რამას, გეტყვით ეხლა მოკლედ რაც მოხდა. ხო, ესე იგი კლიენტი მყავდა და ეს ჩეკი რო ამოვურტყი. გოგოებო, ვინმე ხო არ მოკვდა ნეტა? არა ნიამ სხვერპლის გარეშე. რა იყულალი მსხვერპლი გინდოდა? არა ჩემო კარგო, ეგრე არ მითქვამს. მიმგონია მუბანში მარტო შენი კუბები ჭორებითა და თუ მოხსენი პირსა კლაპანი ხო, ყველა გაიგებს შენი საყვარლის ვინაობასა. რა? ამ მაგარი მომშვიდა რა. დამიხოლ გამოვიძახოთ. გოგო ბაზარი არა, მარა გიშლის დედა შენი. მერე საცხი დავა კინგას, მუშაობს. მე მინდა ორი ბურგერი, ერთი ფრი და ფანტა. კიდე რამის ხვარ დაამატებდით? ნაგლი ბავშვი.
იმი კაი გოგო რა იყო? მე გიყიდიო მარიკო შენ. მაშინ ერთი ფრიცს დავამატოთ. ო მარიკო, აბა აუ დიხლა კიდან. დოზე. აუ მოიტანეს მგონი ხო? თეკლა? რა იყო მიტანის სერვისში დაიწყე მუშაობა? ხო რა იყო? ზედმეტი ფული არავისა წენს. გამომართვი. Просто Текла Гургенидзе იყო курьери. Дабали შეფასება უნდა დაუწერო. Уздели курьери. Стенд. Мира дросегари, რა მიდი ჭამე. მოიცა. ჩაფუთხებული არ გქონდეს შიგნით. მე. ო მართლა არ გქონდეს. დაიცადე. ო მარიკო. მოდი მაგარი ბურგერი უნდა გაჭამო. გოგო ბავშვია. ხოგინდა რა გავარკვიო? ჰა, აბა როგორია? კარგია. მე რაღაცნაირი გემო აქ. ეგარი. ჩაფუთხებულია. ინგა საჭმელს ხარ შემოგთავაზებდი ოჯახს? მოდით ხო და გავაკეთებ აგერ ჩაის. ისევ ერთი პაკეტი თუნა გააკეთო სამივე ჭიქა. არ მინდა მაშინ. წყალწყალა ჩაი. ზეგი ამის თვალს ხო არაფერი გამოეპარება რა. ისეთო ვერ დაინახე, წვერი რო იყო გადმოსაწმენ, დიეტა კი რო იყო დასაგველი. სათავისოდ ხედავენ ყველაფერს. იმიტომ ვერ დაინახე, რომ სუ ტელეფონშია ჩამძრალი. ღამის 4 საათზე დაიძინა გუშინ. შეიძლება იმ რომელზე დავიძინე. ესე იგი შენს გეღვიძა. მე ტუალეტში ვიყავი გამოსული, მუცელი მტკიოდა. მაგრამ ვერაფერი ვერ ვქენი. დედა როგორ არის ბავში კუჩში შეკრული? უკაცრავად საჭმელს ხوار ჭამ. ტყილსუბს გავაკეთებ დღეს და შეჭამე. იქნება გიშველოს. ტყილსუბი რა არის? რადგან მიტყვა გბოსტნეული, კომბოსტო, კარტოფილი, მწვანილები. ტყილია ყველაფერი. ანასტასია ჭამას რომ მორჩები, მაგი და დამხვდეს მილაგებული. თორე ისევ საჭმლის გარეშე იქნები წოდე 2 დღე. აუ ჯემთკი გამოცელი, კიდე რა დავლიო ნახშირი. ხო ხედავ მომარიკო რო არ გშველის ნახშირი. პერედოზი არ მოგივიდეს, კაცო. სამი ლისტი დავალევინე უკვე. ვაიმე, ოყნა გავიკეთოთ მომარიკო და ეგრევე გახვალ კუჩში. ისი ბაშები შემოგვესმინე. ა შენ ხარ ინგა? ამერია. კი ბატონო, იცინეთ. მაგრამ ეს ახლი დავაკრიალე დილიდან. ბრწყინავს ყველაფერი. ვაიმე, ვაიმე, თაგმა გაირბინა რა არის ეს? მიხედავები? მაგრამ მიკვინოს ეგრევე გავიტრუპები. ვაიმე, ადით რა სკამებზე იყავით გეხვეწები? როგორ დავიჭირო ახლა მე სამხელა ქალმა, ჰა? აუ, განებეთ მაგ თაგვს თავი. ერთი კვირა აქ არის და ყველს ვაჭმევ ხოლმე. შენ თუ ხარ ნორმალური ბიჭო? რა ღირს იცი 1 კილო ყველი? 18 ლარი, კაცო. ხო ხიდა რა დეგენერატი ბავშვია. თავი მოიშინაურა. ვაიმე, აღარ ჩანს მე მგონი წავალხაფანგს მაინც ვიყიდი. როდემდე ეტრაშუნოს, კაცო, თაგმა დაკრეალებულ სახლში. თავის მერე შენ მოგივლი, ვაშ ბატონო. დაიჭერს ახლა ინგა ამ თაგს და აღარ გიყოლება, მეგობარი. ნეტარაგი ხარია, შენ რო თახში იყო გუში მთელი ხამე. არ არსებობს, სატენი შემიჭამა. შუაზია გადაჭრილი. ნაწყენია ალბათ, არაფერს რო არაჭმევდი. ეხლა ცოცხლად შეგაჭმევ მაგ თაგვს. აი მე ვიყიდე ხაფანგი ქვემოთ მაღაზიაში, მაგრამ რა დავუდო ეხლა ამას, ჰა? ნიგოზი? ჭამს ბიჭო ნიგოზს ეს. კი უყვარს ძალიან. რადო არ იყარება გენაცვალი, გემოვნებიანი თაგვი ყოფილა, კაი ოჯახის შვილი. სიო გაფამზადე დავდებ ეხლა და გადიდგუხნიდან დაველოდოთ. დედა სადარი კაცო ეს თაგვი აქამდე ჩამოღამდა შუქი ვეღარ ამინთია. დედა გაება მე მგონი. აუ ჯიჯი გამბო. ო მარიკო დაიჭირა პროსტა. ლექსი რო არ ვისწავლო არ შეიძლება? რას ქვია მომარიკო არ ისწავლო კაცო, მიდი დავიწყოთ ეხლა. ვაზი უხმობს პატარებს, მოდით, მოდით ყველანი. გაიმეორე მიდი.
ვაზი უხმობს პატარებს, მოდით ყველანი. შეეშვი, ვერ იზეპირებს, ხო ხედავ? არ მაინტერესებს ეგმე. ლექსები მეც მიჭირდა ხოლმე, გენაცვალე, მაგრამ დედაჩემი რო აიღებდა ხოლმე ფეჩი საჭხლებს, აი მერე კაიდერის შვილი იყავი, არ გესწავლა. გააგრძელე მიდი აბა, თქვენს გასინჯეთ დამტკბარი ყურძნის მწიფე მტევანი. გაიმეორე მიდი. თქვენს გასინჯეთ დამტკბარი. აუ, ყურძენი გვაქ? შეხედე რა ზეუნდა ეხლა რო გადამატანინოს ყურადღება. ყურძენს მოგცემ მე შენ. გაიმეორე მიდი ეხლა მთელი სტროფი გადავაბათ. დაიწყე. ვისწავლობ ამ ლექსს? სუტყვილად ტირი ხარ. ინგას წერმდები სარჯერა. ოხ, მიდი ახლა მეორე სტროფი აბა ნახოთ. ჩხა ჯაგანი აკიდო ზვრებში ბავშვებს ელიან. გაიმეორე მიდი აბა. დეტრალექსია ეს კაცო. დე ჩხა რა არის? არ არის ახლა კაცო, მაგის დრო დაიზეპირე მიდი რა. ო. აუ, ძოლეთში გამალეთი წუთი. წადი ხო, მალე მოდი ოღონდ. ყოველი ლექსის სწავლის დროს კუჭი იშლება ნერვიულობით. არა უშავს, არ მეჩქარება არსად, მთელი ღამე წინ არის. დე მოუყევი ლექსი და ნატო მასწავლებელმა ათიანი დამაწერა ხელზე. უყურე? აი რა კარგია რომ ვისწავლეთ გუშინ, მოდი აბა ერთი მაჩვენე. თვითონ 01 რატო გაწერიო მარიკო ხელზე? მარიკო გაიყინები ტრონსიქში ჩაისვის სხვა შარბალი, სანამ ამას დავაკერებ. საქმე გამომიჩინეთ რა. მურა მექნა, ბავშვებმა მითხეს რომ ჩეჯექში პაკაჩიო და გაიხა. კიდე გაიროთ ტრონსიქი მაინც დაგჩვენ მთელი. კიდე ბოლომდე არ შეცხვი. მე გაჩერდი გოგო კიდე კაი. ესე იგი ისეთ აზარში შევედი რომ რაც კი დასაკერებელი ქონდა სახში, დავაკერე ყველაფერი რა. რა გააკეთე? ჩემი დახეული ჯინსები რომ დააკერე. ეგეთი იყო ეგ. რა ვიცი, გენაცვალე, რანაირად გეცვა ეგ დასყვას ნიაკებული შარვალი. აი ამას აღარ ჩავიცომი. არ გადააგდო, არ გამაგიჟო ეხლა რა. დადეკაცო იქით პოლისტილოდ გამოვიყენებ მერე. აუ დეიცი, შარვალი რო გამეხა, მაგ დროს გამოიარა მზიადეიდა, პირველ სართულზე რო ცხოვრობს და დამცინოდა. საცინრად რო აქ მზიას საქმე რა. ქმარი სამსახურიდან ხო გამოუგდეს, შვილი გაუბედურებული ოროსანი. დედამთილი დიალეზი ყავს და ეს ყველანი ერთად ცხოვრობენ ერთოთახიან ბინაში. იცინოს ბატონო, სხვა რაღად არჩენია. იმენე ჯორბიურო ხარ რა. აჰა, დავაკერე მე მგონი, მიდი აბა მოიცვი. ჩალაგე ახლა ეს ყველაფერი უკანინგა. აჰა, შვენიბრად გაქ რა გინდა? ნუცანცარებ ახლა კაცო გაჩერდი რა. ო. ანასტასია მიდი ხედა ესენი. ჩავალაგო. აი, მიდი და წაიღე რა, ოთახში შეიტანე. რა იყო რა გატირებს ომარიკო? თეკლა გურგენიძეს ეპილაციაზე მიუყვებით. წერეთელზე მივდივართ. უი, წერეთელზია ისიც, ეს დედიკის სახლი. ნინელი რო დაეხმარა მოწყობაში. რა ქვია კაცო? კალისია ქვია. და ნინელი ვინ არის ვაფშე? ხო, კალისია, ფრანდა მავიწა კაცო. ნინელი დაეხმარა მაგათ თავის დროზე, რომ აპარატურა ჩამოედანათ ისრაელიდან. ნინელი ხა იქ არის უკვე 13 წელია და. მეც ვერ გავიგე ვინ არის ნინელი. კაი წავედი. აუ, პირველზე ვარ ჩაწერილი და მე მგონი ცოტა ადრე მოვედით, ხა? ხო, ცოტა. 11 საათზე მომიყვანი. დიდი ამბავი რომ დაელოდო რა, მეტი საქმე მაინც არ გაქვს შენ. ვიცი, პირველად ვარ აქ და ცოტა ნერვიულობ. გოგო, რა განერვიულებს? სლოგანი რამ ხელაზე წერია ვერ ხედავ? მეტი თავდაჯერებულობა. თეკლა თავდაჯერებულობა ნამდვილად არ აკლია. შეყვარებულების რაოდენობას თუ გავიხსენებთ, თან ეხლა გელის გარეშე დაამატეს პროცედურა და აღარა გაკანკალებს. უკაცრავად გურგენიძე თქვენ ბრძანდებით? დიახ. და თავისუფლად ადგილი თქვენთვის და წამობძანდით. თეკლა გაყევი, მიდი გელოდებიან. ოღონდ ეგარ უთხრე ხარ რომ ნერვიულობო, ტეხავს. აუ, ძალიან მაგარი იდეა მომივიდა თავში. თეკლას ხო დააწვენენ და სურათს გადავუღებ. გოგო, ხო არაფრენში ერო დაგინახოს? თიკო ჯეიმს ბონდი ნანახი გაქვს?
ჯეიმს ბონდი, მარა. ხუდა მიყური. უკაცრავად რომ გეჭრებით, თქვენ ქუთაისში ძგებთ ხო ფილიალი? დიახ, გვაქვს. და ბათუმში? დიახ, ბათუმში ძგვაქვს, ფოთშიც, სუგდიდშიც და თელავშიც. სამომწურავად კი პასუხეთ? დიახ, სრულებით. აუ, ძალიან მაგარი დოკუმენტი მოვიპოვია. შობლების შახში შეხედვა აღარ მინდა რა. ყველაფერზე შეიძლება კაცო მასწავლებელს ფული აუგროვო. ახალი წელია აუგროვეთ, აღდგომა აუგროვეთ, შვილი გაუბედნიერდა აუგროვეთ და ნაღველი ამოიჭრა აუგროვეთ. რაღა გავაკეთო კაცო? შობლები არიან მეტიჩრები და ეგ მასწავლებელიც მიიჩვია ყოველ კვირასაც უქრებს. ხო და არ დავდე ფარაფერს და ეგ იქნება. დაიცა ნინომ ჩააგდო ხმოვანი. ძალიან დიდი ბოტიშ გოგოებო, მაგრამ მე ვერაფერს ვერ დავდებ. სამი შვილი მყავს და ჩემი გამჭირვებია. ხედავ ხო რა დღეშია ხალხი. ბავშვები ამობენ ეკალი მაწყვარაო. iPhone 14 იყი და იმ დღეს. გოგოებო, ვერც მე ვერ დავდებ ვერაფერს, არ მაქ ეხლა ამეტაბისთვის გათვალისწინებული ეს ხარჯები. აი მე ესეც ხარ გაიგზავნა. მოვიდა განაპი, ხათუნა. და მომისმინე ჩემო კარგო, ამ საჩუქარზე სია შედგება და გაითვალისწინეთ. და მე მოკრა ახლა. თავში ფაგეხლიათ, კაცო. ნაჭო მასწავლებელ მოორჯერ დამიწერა უკვე ორიანი. ჩამორჩენილი ხარ ყველაფერსო. მაგაში სრულიად ვითანხმები. გოგოებო, რა ვიცი, გამწარებული წეს ეს მასწავლებელი ორიანებს და მარტო მე ვარ უკვე ყოფილო ამით. ეხლა ნახე, რამდენი ამ ყველაზე გამომეხმაუროს. აი კინგა. რა ვიცი, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ. ვაიმე გოგოებო, ჩემს სასათიანი შუბზე ეძირა იმ დღეს. ეს პოლია ესე იგი ერთადერთი ოროსანი სკოლაში რა. შენ მე მოგივლი. მაგრამ ეს შუბლებიც მატრაკვეცები რა. ვაიმე ჩაიწერა და გაიგზავნა მე მგონი. ვასო გამწუყნეს იქით აუბნიც ბავშვებმა. აუ გომარიკო, სულალურჯებული გაქვს თვალი. ვინ ცემა? აუ ვასო რანუბი ხარ. მართალი კი არ არის, რაც ეს ეკრასკავებით დავიხატე. აუ ჰელო, მე ზარ წავიდე, ერთ და ჩვენებს უთხრათ და წაგვიყვანენ. აუ ვიცით, სატარდება ლიდერ სპორტ არენაზე ზეკ. ის როა ირაკლი კამკუსა. ეგ აკეთებს ძალიან დიდ ბურგერს და უფასო იქნებაო. 29-ში 2 საათზე. აუ მეც ვთახე ახლა რა კაია. სახეზე დავიხატოთ რაღაცები, გრიმები და მაკიაჟები. ჯავი შენ თუ გინდა დაიხატე, მაგრამ იქ იქნება ერთი გოგო და დაახატავს უფასოდ ბავშვებსო. ედო გუშინეგეც კამკუსას თორზე. აუ ცოტნესაც რო უთხრათ, მაგრამ მე დედამისის მეშინია. ისე ცოტნეს გრიმი კი არ დაჭირდება, დედამისი დაიხურჯებული ყავს სულ. აუ რანაირი ქალია ცოტნეს დედა, ჩვენც გვცემა. ნუ მე არა, რო დაინახა ჩოლურჯებული მქონდა თვალი, ეს უკვე ცემეო ეგონა და თქვენ გცემა. ჩემთვის არ დაულურჯებია თვალი. ცხვიში რომ მქონდა თითი მაშინ ჩამარტყა. არა უშავს გაგვივლის მანამდე. 29-ში კი გვექნება, მაგრამ იქ მაინც ვერავინ არ მიხვდება, მართალია თუ ტყუილი. ხო, მე უთხრავი უკვე დედაჩემს და ეხლა ასულა და ეჩხუბება ცოტნეს ძიდას. აი მოდი დედაჩემი. ვერ არის ეს ქალი, ხო იცით რა? ადექიო მარიკო წამოდის სახლში.